ბევრი რამ. ვალე უბრალოდ რო არა გვაქვს ამდენი რო ვილაპარაკო, მაგრამ ვიტყვი და მოკლე პორტრეტს დაგიხატავ, თორე შეიძლება უამრავი რამ ვილაპარაკოთ. მე ძალიან საინტერესო პირადი ჰოროსკოპი აქვს რუკა. პირველში ჩვენ ქონდა შეხვედრა, როცა ტელეკომპანია კავკასიის წლისთავი იყო, იქ მოვიდა. მოგვილოცა და იქ ჩვენ ვისაუბრეთ ცოტა ხანი და იქ გავარკვიე რომ ერთ-ერთი პიროვნება ვინც მე მითხრა პირად საუბარში რომ ეს ასტროლოგია არის ეზოთერული უდიდესი მეცნიერება. არცერთ ხელმძღვანელ პირს ეს არასოდეს არ უთქვა ჩემთვის. რატო ეხლა მთელს ოჯახს აქვს გაკეთებული პირადი ჰოროსკოპი ჯერ პავლე გლობასგან მოსკოვში ცხოვრების დროს. ამიტომ უმაღლესი პროფესიონალისგან იციან თავისი ასტროლოგიური რუკები. არა ვარ დაცმული რომ ეხლა გლობასთან აქვს ის კონტაქტი. რატო არა ვარ იმასაც გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თარიღი, რომელიც მან დანიშნა შეხვედრების და ასე შემდგომ, იყო ასტროლოგიად აბსოლუტურად გაუმართლებელი. გლობას ამას არ ეტყოდა არავითარ შემთხვევაში. და ამიტომ ეხლა მეეჭება, რომ მას ვინმესთან აქვს ურთიერთობა ასტროლოგთან, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაც გადაწყვეტილებები, იგივე დაუშვათ მინისტრებთან დაკავშირებთან რაღაცას და რაც მოდის იქედან, ისეთ სუ დღეებშია შერჩეული. მე კიდე ცი რატო არ გეთანხმები? მე კიდე მგონია რომ ესეთ მიზანი მიმართულად არის. არა, სხვა რამეს ვამბობ. ეს შეცდომები უნდა დაეშვათ. უყურე, კახი კალაძის საარჩევნო კამპანია დაწყებულია და ის არ წარადგინა ბიძინა ივანიშვილმა. ხოცი, უნდა გაზარდო შენი საზოგადოება. ანუ მან მიიყვანა საზოგადოება იმ ზომამდე, სადაც შენ თვითონ უნდა მიხვიდე და დაგაიყურიო. აღარ წარადგინე და ეს არის ძალიან ჭკვიანი. რა უფლებით უნდა წარადგინოს რა კომპეტენცია? ნუ უფლებას ამ ქვეყანაში ვინ წარმოს და მითუმეტეს ბიძინა ივანიშვილს პირველი მოგვიყვება. არა, ლალი, ჩვენ სახელმწიფო ხელით ეხლა ბატონმა ბიძინამ რაღაც რაღაცებს შეტყობა ცოტა მიყურადება მოახერხა იმისა, რასაც ზოგჯერ მე ვამბობდი და წერდი და ამისთვის მადლიერი ვარ ძაა მის. იმიტომ მე მგონი ამ თხოვნით მოიგო ერთი. გახსოვთ ფენ მას უნდა ჟურნალისტიკაში მოსვლა. კი. ხო? მე კატეგორიულად ხოვე, მეგობრულად ხოვე, რომ არავითარ შემთხვევაში და აღწერე, რატო არა. ხო? და მე ვიცი რომ მან არ გააკეთა ეს და სწორი ნაბიჯი იყო ზუსტად. შემდგომ მაგალითად თავის დროზე მე ახსენე რომ პოლიტიკაში მისი ყოფნა არ შეიძლება, იმიტომ რომ შავი მთვარე ყავს თხისკა ზოდიაქოში. თხისკა ეს არის პოლიტიკის იდეოლოგიის ნიშანი, რაც ნიშნავს იმას, რომ ახმოქმედება მისი საშინელი ენერგოდაბინძურება აურისა. და ამიტომ როცა ჟურნალისტები მეკითხებოდნენ რომ რატო ეუბნებით ვარს, იმიტომ რომ ეუბნები რომ გინდა თქვენ რომ აღარ იყოს ბიძინა ივანიშვილი, მაშინ ჩართეთ პოლიტიკაში. ფიზიკურად სულიერად ის განადგურდება. ეს ფერო არის მისთვის დამანგრეველი. იგი ქონდა პირადი ასტროლოგიური რუკა, იმ რუკაში ეს არის ხომ ითებული არ ნაჭარეული ხო პოლიტიკაში? ჩარევა, მაგრამ ზომიერად, ზომიერად ჩარევა. ის მოვიდა პოლიტიკაში? პოლიტიკა მოვიდა ბიძინა ივანიშვილთან. ბიძინა ივანიშვილი ჩაუდეს პოლიტიკა? ხა, სულ არ უნდა და პოლიტიკა ბიძინა ივანიშვილს იძულებული გახდა რომ მოსულიყო ამ სფეროში რომ ცოტა რაღაცა გადაელაგებინა ქვეყანაში. თორე მისთვის პოლიტიკა არ შეიძლება, მისი საქმე ქველმოქმედება ბიზნეს სფერო, სადაც არის გადასარევად გზნობს თავს. მან ეს იცის, გაითვალისწინა სხვათა შორის და პოლიტიკას მოშორდა შეძლებს და გვარად. ხო შემთხვევაში გარე და ღია პოლიტიკას, ხო? ეს არის ძალიან ჭკვიანური ნაბიჯი. ჩვენ რო ნახოთ რა პოტენციალი ამ ადამიანში, იმის გარდა რომ ძალიან კარგად ფლობს იოგა ვარჯიშებს და ამით მას ჰქონდა პრობლემები ხერხემალთან, ძლოვან სისტემასთან, სახსრებთან და იოგა ვარჯიშებით გამოისწორა ეს ყველაფერი და მოიყვანა სრულ წესრიგში. ეს ძალიან დიდი ნებისყოფის ადამიანი, იმიტომ რომ 100 ადვილად მე ვიცი იოგა ვარჯიშები რა არის, ყველა ამის გამკეთებელი არ არის. იუპიტერი და მფარველი ანგელოზი ყავს ლომი ზოდიაქოში. ლომი ეს არის საქართველო. ნიშანი რომელიც მართავს საქართველოს, ხო? ამიტომ ეს არის პიროვნება, რომლის ძირითადი წარმატებული ადგილი არის სამშობლო, საქართველო, სადაც შეუძლია ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიოს, ოღონდ თუ იქნება კულისებს მიღმა. ოღონდ აქ არ დაგავიწყოთ, რომ იგივე ბიზნესში მას საქართველოში არ მიუწევია წარმატებას, თან არ ქონია საქართველოს ბიზნესი. ამასაც ამბობ, ზუსტად სამაგეროდ ქველმოქმედება ჰქონდა საქართველოში, სამაგეროდ საზოგადოებასთან ურთიერთობა, რასაც ქვია, ზუსტად საქართველოში იყო. ანუ დაგავიწყებათ, რომ იგი მერწყულია და მერწყულს მართავს რუსეთი. აკენა გაუნდათ. გონებრივი პოტენციალის რეალიზაცია ხდება რუსეთში. შემდგომი ყველაფრის აკუმულაცია საქართველოში, რუსეთი და საქართველო. თქვენ რო გამოჩნდა 12 ზოდიაქოს ნიშანი, აღმოაჩენთ რომ ერთ მერიდიანზეა ლომი და მერწყული. ამიტომაც ჩვენ გვაქვს ენერგეტიკული მიბმა ერთმანეთთან. გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა, გიჟდებით ერთმანეთზე და თან ერთდროულად ვერ ვიტანთ, მაგრამ ძალიან ჭირდებით ერთმანეთს. ამიტომ სერაფიმ სოროველმა ეს ძალიან კარგად იცოდა და თავის დროზე დაუ